ეს ადგილი განკურნების ადგილად აქციე ჩემო ღმერთო. დაილოცა შენი მართვა და შენი წყალობა შეიძლება ჩვენ კიდევ ცოდვიანები ვიყვნეთ და არ გვისმენდე ჩემო უფალო. გევედრები და გემუდარები ჩამოგვაცილე ყველა ცოდვა. ამ წუთიდან, ამ წამიდან ჩემო უფალო იესო ქრისტე, გევედრები და გემუდარები, გაგვხადე წმინდა ადამიანებად ჩემო ღმერთო. მოგვეცი ძალა გავიმარჯვოთ ცოდვების ჩადენის სურვილზე ჩემო ღმერთო. აყვავე ჩვენში ჩემო ღმერთო რწმენა, აყვავე სიბრძნე, აყვავე კეთილზნეობა ჩემო ღმერთო. ქებადიდება გქონდე შენ სახელსა. დაილოცა შენი მართლი და შენი წყალობა, შენ ხედავ ჩემო უფალო იესო ქრისტე, რა დღეში ვართ ჩვენ ჩვენი ერი დღესა. გამოაფხიზლე ჩვენი ერი, დაიღალა ჩვენი ერი უკეთურობით ჩემო ღმერთო. დაიღალა გევედრები და გემუდარები, შემოაბრუნე ჩვენკენ შენი ბრწყინვალე პირი ჩემო ღმერთო, რომ დაილოცას ჩვენი ერი, რომ მიიღონ სარწმუნოება ჩემო ღმერთო, შენი მადიდებლები გახდნენ ჩემო ღმერთო და გევედრები და გემუდარები დღეს აქ ვინც მობრძანებულები არიან, დალოცე და აკურთხე. შენი მკურნალი ხელი შეახე ჩემო ღმერთო, ყველაფერი შეგიძლია. უპირველეს ყოვლისა რწმენა ჩამერგე მათში, რომ ეს რწმენა იყოს მათი განკურნებელი ძალა ჩემო ღმერთო. შენ სადიდებლად წარმართე ყველაფერი ჩვენი ცხოვრება, გევედრები და გემუდარები, გამოგვიჯანმრთელე ესენი და გამოგვაჯანმრთელე ჩვენთან სულითაც, ხორცითაც და შენი მადიდებლები გაგვხადე ჩემო ღმერთო და შენი ნების და სურვილის შემსრულებლები გაგვხადე. ეს ადგილი დაეწმინდა ადგილად აქციე ჩემო ღმერთო, განმკურნებელ ადგილად და მეორედ რომ ამოვლენ აქა ვინმე ეტლით, ასეთი ეტლით ჩემო ღმერთო, აქედანვე განკურნებელი გავუშო. ვაჟავ, ლუკავ, დაილოცა შენი მადლი და შენი წყალობა, გევედრე ღმერთსა, შენ ხომ შეგვპირდი, რომ როცა წავალ ამ ქვეყნიდან, იქ არ ვიქნები უქმად, იქაც თქვენთვის ვილოცებო, ილოცე რომ ღმერთმა დაუშვოს ჩვენზე მადლი. ილოცე ჩემო ვაჟა, რომ ჩვენს ერზე დაუშვოს მადლი, ილოცე რომ ჩვენს ქვეყანაზე დაუშვოს მადლი და ავადმყოფებზე დაუშვოს მადლი და განკურნებული იყვნენ ჩემო ღმერთო, ქებადიდება გქონდე შენ სახელსა. გევედრები და გემუდარები ჩემო ღმერთო, ერიერად აქციე, ოჯახი ოჯახად აქციე, მშობელი მშობლად და შვილი შვილად ჩემო ღმერთო, ისე როგორც შენ მოგწონ, უფროს უფროსობა ეტყობოდეს, უმცროს უმცროსობა ეტყობოდეს, ჩაანერგე ჩვენში კეთილზნეობა ჩემო და ჩემო ღმერთო, რადგან კეთილზნეობა არის განკურნებელი ყველაფრისა. ჩამოგვაცილე ცოდვას, ჩამოგვაცილე ლოთობას, ჩამოგვაცილე ნარკომანობას, ჩამოგვაცილე სიგარეტის მპყრობელობას, ჩამოგვაცილე უკეთურ ფიქრსა და უკეთურ აზრსა, შეგვაყვარე ერთმანეთი ჩემო ღმერთო, ერთობა მოვე, მოგვეცი ჩემო ღმერთო, ამოშალე კინკლაობა ჩვენი პოლიტიკოსებიდან, ჩვენი ეკლესიის მსახურებიდან, ამოშალე კინკლაობა ოჯახებში, შენმა მადლმა და წყალობამ შემოათანთოს ჩვენს ოჯახებში, ჩვენს ერში, ჩვენს სამშობლოში და ჩვენ პოლიტიკოსებში. ხვალ არჩევნებია ჩემო ღმერთო, დაილოცა შენი მადლი და შენი წყალობა, ჩვენ აღარ გვაქვს შეცნობის უნარი, რადგან ყველა ტყუვის და მსახიობებად იქცა ყველა, ამიტომ ჩვენ აღარ ვირჩევთ რომელიმეს, არამედ შენ აირჩიე ჩემო ღმერთო, ის მამულიშვილები, ის შენ მიერ კურთხეული ადამიანები და გევედრები და გემუდარები, ისინი გაიყვანე, ვინებიც შენ მიერ ნაკურთხია, ვინც მართლა ერისათვის იზრუნებენ, ვინც მართლა ჩვენი ქვეყნისათვის იზრუნებენ, ვინც ჩვენი შთამომავლობისათვის იზრუნებენ. ხვალ წყდება კიდევ ერთ-ერთი ბედი, ჩემო ღმერთო, გაბარებთ ჩვენა არჩევნების ბედსაც შენ გაბარებთ, არავისაზე კონკრეტულად არ გვთხოვთ, რადგან კონკრეტული ამორჩევით ხშირად ვჩნდებით ხოლმე ჩვენი მთლიანად შენ წარმართი არჩევნებიცა, ჩვენი ცხოვრებაცა, ჩვენი ყოფაცა, დაილოცა შენი მადლი და შენი წყალობა ჩემო ღმერთო და მიიღე ღმერთო ყველაფრისა ქებადიდება და ყმაწისება, როგორც მამამ შენი ტკბილი ძით იესო ქრისტე და შენი სული წმიდით აც და მარადის დასაბამიდან დაუფუძებლად. ამინ. ღმერთმა დაგვლოცას, ღმერთმა გაკურთხას, ღმერთმა სიხარული მოგანჭას მთისა და ქვეყნის შემოქმედებმა ღმერთმა დაემ მშვება მისცას, დაემ ჩვენს პატარა ეტლებში მჯდომარეებსა, ღმერთო გამოგვიჯანმრთელე გევედრები და გემუდარები. სიხარული მიეცი, სულიერ და ხორციელ ჯანმრთელობა მიენიჭე მას ჩემო ღმერთო. ქებადიდება შენ სახელს..